Yes. Ce mă meu vle mai ce mă gândea tu ara Caspis bazar și unde ți-a vizit. Agar mi-i chitxav sikra, dacă ar guia mea fira, când zustat vizit, o tipa suhi ar mă ne băda. Ar si ne-am de gobiz gata la sconda diri azi, dar mi-i domat suhmo da tahti. Ise uproșa o stat sa absolvart. Emi sa după amidru sa kidlat. Da, e sa mbau, mi-i domat sa gata gata. Ce-a vedit? Ce-a vedit Caspi? Eu de fapt bazars. Mă cred că s-a cam ușor evitat gaua ce e de aici, o și ce vedit. S-a dat grehebi automobili sa bagul, dar nu e idne sau prisnovat. E greve coce bandet Allah și ceafti. Gabra zebaz da, Rajan da bagvindat, tot mama la zahel sa azri ar conda, dar Adriana zuele psut cu amprom. Kaci, ojahistavia, da kaliki de. Kiserio. Met ce mi tavis ganu pe kisers, murcilat mi pevi. Ima gida vitriala, imen vitriala rombert, loke bhaj graja kals miadga, efi tomara kartu pili su sati ta od gadar ce vina. Dida ta ce sam bavi gang pirbe bia, adgan argat us odi ce mi solis gzneule brevini ci ce sahep, romilis goleba dabin dula damianevs, gasa u cari ragace mi sketeba savale. Dar adgan verce hlamok, se ni tomara kartu pili su angar od gadar ce vi sa idumlo, Ganze gabdeki. Da mezopris da hli ševat variere. Kedo? Dgas patara tani shangrole buli khali, romeli su ertiena tavshale bshie gamokhveuli. Da rus matrona sa gavs. Tavzes tavshali aks agruli da sakhets ki ar uchas. Ara da arts ise tsiva rom egre ertava tavshalshi gamoinas. Verdit kida verti aseve tamorchili katsi udgas zveli khakisperi samkhedro formatsia da valinkebi. Ați cauți da cine vii tunzers, da, mă nu pot urmări și răgaza se ciurciule, ba. Ar găsi să scăzi sam că dros da arce să cali ceva gând smindem matronas. Aș cara să răgaza ab gărgi nu bășe uchiu eu da, ma poria că beli. Da, uite pute birom es, scăzi zalian metznoba. Oh, ai tavisi domis manerit, hehis khshidat monasuleobida uemocio sakhit, melodi tavitats, tsvrili mongoloiduri tvalebitats da tsin tsamovtseuli khrimalebitats, es ojakh khori khom zed gamochridi Vladimir Putinia, da chem sakochenaze metsineba. Aba sades chia katsi da sadis siskhrisveli Putini metki. Vrundebi tsolisa da loqeb gazhazha khaliskedi ksaintereso ise varaperi xteba khalebi ekhla khakhvis satitaot gadarchevit arian gartulni usep tavshi erto bucheulo asri mondis rom putinis dedats kasperia amerto shen mishvele metki da pejvari gadavitseri ane sambavi saidan momagonda an ki es utsnauri khalkhi sad gamomatskhada metki gadavitsarkhare kides tum sapiri mains matken vidrune usakho kali isevi gaunzelvat idga da es Putin is mzgavsi kacit isev monotonurat ragatsas chaschi chinebda khushi. Zalian mominda gamegoraze saobrobde da matken mivitsie ragat zveli rapis mzgavsi mankanis inidgnen da sakheldakhelot moqobil dakhlze ertmanettan arapri dakavshirebuli niftebit vaqrobnen. Tsnebis meqareobam zalian zria da binoks davzdi instinktura tvalebi moqunde da durbinchi gavikhede. Ami ce-i da, magram, mai ins gavar ce-i cați să făcut ulei sit, băi, deda, mecșen, sasac, banat, var, ce am o suli eu. Molod ne lovi să gan pilițchi da vahe. Spui numai să am droșe moche, dar gamțe, te da, mori de bitu gitche, binocli, rahir smetchi. Cați mă, da, primul lui cartul, după s-o ga, opțilar eu. Dar vii cu zene dom, herhe mali lor gamechina. Hmațchi putini sconda. Binocul dacă se țiva, dau de la mine, ugli se că șeful e alt. Ugli se că mete bit mițe da, donim tels bazar, se smo da misi bagabugi. Nu tu es martla putini, o nu tu misi deda, martla casperi, o da nu tu martla mis sa sa pana ceamovida. And rogo ran rana irat, ata si gitva da mitri alta, tau și dacă nu mi se can susti, tau plus pe vaschi vigzeni. Am să vă și, care bi stapilo să vă ceafliți, gada ceva și ești drumodnet. Kasperi, kalbatoni, zalianki ma popili čanda, da širati žimoda, ne da rauharoda,
მას იმ დღეს ჯაფა და მონური შრომა დაადგა წესით, დიდხმაზე უნდა ეყვირა მიშველეთ ხალხო, სულს ხვდიანო და ეს კი არხეინად იღიბონა. ას გაუგებ ადამიანს. მე კი სულ სხვა ფიქრი შემომჩენოდა და მოსვენებას მაკარგვინებდა. ეს კაცი თუ მართლა პუტინი იყო, რომელიც ჩვენს ქვეყანას და მთელს მსოფლიოსაც ეგზნობს ტანჯავდა, მაშინ მაგის აქედან უკეიფოდ გაშვება არაფრის დიდებით არ შეიძლებოდა. აშკარად რაღაც უნდა მეღონა და კასპიდანაც ისეთი ნასიამოვნები გამეშვა, კმაყოფილს დაექარდა, რომ შემდეგ წელსაც აუცილებლად თქვენთან ჩამოვალო. ისევ გამეპიმა. ალბათ უნდა შემეპყრო და გამეკონჭა. თუმცა მერე იქ შეკრებილ ხალხს, ჩემთვის არ დაეჯერებინა ბრალი ადამიანის უფლების უხეშ დარღვევაში დაედო და ეს კაცის გაენთავისუფლებინა. არა, მაშინ აჯობებდა, რომ პოლიცია გამომეძახა და მათთვის მოეყოლა ყველაფერი, თუმცა დიდი ალბათობით არც ისინი დაიჯერებდნენ, რომ ეს ვალიკებიანი კაცი პუტინი იყო და ეს თავშალებში გამოსვლილი ქალი კი დედამისი. მაგრა დავირიე, სულთლად ამბებზე გაგზავალი არა და დრო არ იჩვენდა. კაცი ადგილზეც კუტავდა და აშკარად იქ იყო დიდხანს გამჩერებელი არ გახდა. დროულად უნდა მემოქმედა, თორემ ეს მწარვალი გამასწრებდა და მერე ვინიცის კიდევ რამდენი ბოროტების ჩადენას მოასწრებდა. სანამ მიქაელი და გაბრიელი მიაკითხავდნენ აიქ, არა შემდეგ იწოსხვეთ, მოკითხავდნენ თავის შავბელ საქმეებს, თუმცა მანამდე ამ შავბელძალს უსაქმოდ რა გააჩერებდა. გააჩერებდა და სიკვდილი. დიახ, მე ის უნდა მომეტყვა და ამდენი ტანჯვა წამების თუ უბედურების სათავისთვისაც წერტილი უნდა დავისვა. ამასობაში ორი ტომარა სულ ნარჩევი და საუკეთესო სოფლის ნობათით გაივსო. ჩემი თავის კისერმას მაქანისკენ მიმანიშნა, აბა ჰე, რას დამდგახარ, გასწიე წინო. მეც მოვიგინე ეს უშველებელი ტომრები და შევაოხეთ მაქანესაკენ დავიძარე. მართალია ძალიან ძნელი იყო ამ ორი ამოდენა ტომბის ძღვა, თუმცა მერწმუნეთ, ბევრად რთული იყო მკვლობაზე ფიქრი. აბა როგორი საქმეა ეს, ადგედა კაცი მოკვა. თუნდაც პუტინი. გონი ამ საქმეს არც იქ შემინდობდნენ და დიდად არც აქ მომიწოდებდნენ. აბა როდის იყო კაცის მკვლელს თავსევლებოდნენ? ნუ ფორმალურად მაინც, თორემ სულ ეგრე არ იყო. თუმცა არსებობდა კიდევ ერთი. კიდევ ერთი გამოსავალი. ომი. დიახ, თუ ჩვენ ყოფას დაერთმევოდა ომი, პუტინს მოსისხლე მტერი და მე ჩემი ქვეყნის დამცველი, მაშინ ვიღა შემედავებოდა შენ კაცი მოკალი? ეს უფრო თავდაცვა იქნებოდა საკუთარი ქვეყნისა თუ სამშობლოს დაცვა უცხოელი დაპყრობისგან. აი ეს ამბავი კი დიდად მეამა. დიახ, ამ კაცის ყველობა ნამდვილად სამშობლოს დაცვაში ჩამეთქვებოდა და რა მგონი ეგ ზეცაში სამსაქმისთვის ვინმეს გავემთხუნებინე. აი ახლა რჩებოდა აქაური სამჟავროს ამბავი. აქ ალბათ ჩაერთვებოდა პოლიტიკა, ინტერესები, გავლენები. იყო ამის ალბათობაც, რომ მალანც აქაც გავემართლებინე, მეტიც გავემართლებინე კი არა, მედალიც მოეცა ღირსებისათვის. რაღაცა ფულადი ჯილდოც გადმოეცა, თუნდაც ლარშიან კიდევ ნატურით, მაგალითად თბილისსა თუ ან შაქრის ტომრების სახით. თუმცა ასევე იყო ალბათობა იმისა, მიუხედავად მორალური გამართლებისა, იურიდიულად მაინც გავემთხუნებინე და ციხეშიც გავეშვით. დიახ, ჩრდილოელი მეზობლის ზედმეტად გაგიზიანების თავიდან ასაცილებლად. ან ალბათ გიჟადაც გამომაცხადებდნენ და გისოსებს მიღმა გამომკეთებდნენ. მგონი ტომრების სიმძიმის ფიქრმას დამამძიმა, რაღაც აღარ მომინდა ციხეში წასვლა, გმინდაც გმირის სახელით. ისე კი იქ ალბათ მართლა მაგარი პატივი დამხდებოდნენ. აბა სხვანაირად როგორ იქნებოდა, როდესაც გაიგებდნენ, რომ თვით პუტინი გავასაღე, კარგ ადგილზე ფანჯარასთან ახლოს დამაწვევდნენ და ახლობლების მიერ შემოგზავნილ პერედაცას დაუკვეჯებდნენ, გამომიყოფდნენ. ყველასთვის საამაყო და დასაფასებელი პიროვნება, თითი საჩვენებელიც კი ვიქნებოდი. შეიძლება ციხეც კი ჩაებარებინათ ჩემთვის, ნუ სიმბოლურად მაინც რა, აი ზედმეტ სახელად ბოვა უბიცას დამაკვერდნენ. და ვიქნებოდი კიდევ ერთი
რიგითი უსახელო გმირი. Საseindot გამოსულსაც ბადრაგი თუ პატიმარი რუდუნებით გამოყოლებდა თვალს და მეორე თავისთვის ჩაილაპარაკებდა სადა სამართალი თუ ეს კაცი ციხეში კი არა. Თავრობაში უნდა იჯდეს. Ისე გამიტან სამჩემა ჰეროიკულმა უსახელო გმირობამ და გისოსები და გურჯიცის ნაგლეჯის სევდიანი სახით სკერამ რომ თვალებზე ცხენმიც კი მომარდა. Da, mere rar, rom, baba, și izgleba golebo, da, am sa hedar kac, im hela twirti, a utilebia, vega zmev, da sim tri zgan piris. Ara ne vrem. Me, si halul zgan piroti. U kanak zaze. Să nu am ce am să ne ugles, am dat un debut, din omosat, am asobat și albatul pe mori, ori, tomare, ai hrebo, da, ca se bubom za debuli. Sumale, zmaze, pico, birogo, da, monek, la es, es, ეს არვალი პუტინი. თუმცა მშვილდისარი მე არ ქონდა და დიდად არც მათი ხმარება ვიცოდი. ინტრიგების ხლართვისა და შეთქმულების მოწყობისთვის რო არ მეყოფოდა. დიდი სიამოვნებით მომწავლავდი, მაგრამ ახლა კასპის ბაზარში კარგ საწამლავს. Რჩებოდა კიდევ ერთი კარგი ნაცადი ხერხი, უბრალოდ რამეთი თავი უნდა გამეხეთქა. ბეისბოლის კეცსა და ამატორის გადამეჭერსაც იქნებ პოვნიდი. Შევადა სულ ბოლო ვარიანტი, დიახ. რიგის მოზრდილი ერთო გლუვი ქვა ლოდი, რომელიც ჩემ წინ ეგდოდა, ცდილობდა ფეხებში წამომდებოდა და წავიქცია. აი ეს უკვე ნიშანი იყო. ქვას დავწვდი და ხელში შევატანაშე. Აშკარად არ დაადგებოდა ბობას პატარა თავკას კარგი დღე, როცა ეს ლოდი მის გოგრაზე დაეშვებოდა. ძალიან მესიამოვნა. Lodi zursu cam daumale da dangreu rap sunt da lovare. Am deja mai frumat ce avi sunt he. A na afla da anki de oara zos pe tine dacli stin gargut is sukni da mi repare. Kva mi stav ze avu marte da isi ko tav și unda mere ca rom telefon ma dare ca. Simți că am o vigmine. Am venit mine, am venit când avem chiar și bez vețile. Asta telefonul este smag, gametișa, cemi, talis, chiseri, rogravda. Садхар მე მოვჭი და მანქანასთან გელოდებიო. ესე ეთყობა გზაში აქვს ერთმანეთს რაღაც პატარა საქმე დამჭა მოსაგვარებელი და მალევე მოვალ მეთქი ჩავსი სიმე. ტელეფონი გამტიშა და ბოვას მეორედ მივეძალე. ის და დედამისი კი ისე ვიქიდნენ, ვითომ არაფერი მომხდარ იყოს, დამოკლეს მახვილის თითქოს შემსთავზე ეკიდა. ყურებში ჩამდგარი წყვილის ხმამ ბაზრის კაკანი გადაფარა, თავგუსხვებას გულისხმები შეგრძნება ჩემატა და მივტი თუ დროულად არ მიმოქმედებდი, შეიძლება ნერვიულობისაგან გულით კი წამსვლა და ზალბონე მოვიკრიბე და ისევე როგორც კალათბურთელი ფარქვე შესვლისას ორი ნაბიჯით პუტინს თავს გადავევე და უდიდესი ენთუზიაზმით თხლიშე თავში თვა და მიზაზე წარმატებით დავეშვი. Vova dahlze daemho da turbinit akcija. Isi kaspeli deda. I instiktunat limonatis botsi časkom čači sarakz dasta. Da gatech vas gadarči. Მე როგორ აღმოჩნდი მანქანასთან წარმოდგენა არ მაქვს. ედემ კარგი ჩემი თავის კისერი იქ დამხვდა. იქ არ დამხვდა. არა, არა. მომეს და ლოდინი და ბაზრის დასაზღვრად მორიგწეზე გავიდა. თორემ ჩემს დარაქმაზე აუცილებლად გული გაუსხდებოდა. 15 წუთი მარტო იმას მოვალდომე კანკალი შემეწყდა და სულვა არ მეთქინა. როცა დაბრუნდა, ხალისიანად გაუღიმე. მანქანა დავქოქე. Ima kim ur deba damajaka rachirs, ra mamis pleli sahe gapso. Ukšeni gzneuli kaloba aga išva smetki gauki kre magram ara peri amit kvam se mi tom rom mama ara magram. Udini ukve nagda tmok bulim kaloba. Kalaki sen sarvi kami gacilebuli čemit pavis gisarma horci skida pidva da gvam cbava. Tan ისეთი მწყალი მზერით შემომხედა, მივხვდირო სწორედ ეს ამბავი მე არ უნდა დამგიწყებოდა. ხორცის ხსენებაზე დაღზე დამხობილი და თავგა ჩეჭკვილი პუტინი გამახსენდა, რაღაცნაირად გული დამიმძიმდა. საერთოდ ვერ ვგრძნობდი ახლა იმ სიხარულს, რომელსაც მეგონა რომ ვიგრძნობდი, როცა იმ ქვეყნად გავისტუმრებდი. ისე ეს ხორცი რომ დავიკიდოთ მეთქი, მორიგებით ვიკითხე და ნეტა არ მეკითხა.
ისეთი გამანადგურებელი მზერა მყორსნა ეგრევე ხელის მუხრუც ამოუწია და მანქანა იქვე დაობზრიანე. დაუბრუნდი კასპში. გამიმართლა რომ ბაზარში მიბრუნება აღარ დამჭირდა გზას. რაღაც დიდი ხორცის მაღაზია შემოხვდა და აქ გავაჩერებდო. მანქანიდან არ გადავსულვარ, ვერ ვარ კარგად მეთქი, რადგან ახლა დაკნული დეკეულისთვის რომ შემეხედა, უეჭველი გული ამერეოდა. კარგიო, შემიბრალა. და მაღაზიაშიც მარტო გადავიდა, თუმცა მალევე დაბრუნდა და ფული მოიდაო მითხა. თუმცა ფული კი მაინც და მაინც ახლა აღმოჩნდა ცარიელი, მაშინ წადი და სან ბანკომატი ნახეო, ჭკუა და მარიგა. აგაიწყობოდა. აბდექი და წავე. 500 მეტრში მართლა შემოხვდა ბანკომატი, მის წინ რამდენიმე კაცი იდგა და ბოლო ვინარის მეთქი ვიკითხე. და ვერ წარმოიდგენთ. რა დამემართა. ზუგს უგნიდან ისევის დამტრეული ქართული შემომესმა, რომელმაც ბინოკლი 20 ლარი დამიფასა, ჩვენ ვართ ბოლოებიო. ცივად შემობრუნდი და დამაჟრჟოლა. ჩემს წინ ისევ პუტინი და მისი დედა იდგნენ. სახსალამათები და უდრწმინველი სახეებით. ეს ისევ თავის ხაკისფერ სამხედრო ფორმაში და ის კიდევ თავშალებში გამოხვეული. თქვენს მერე ვიქნები მეთქი, ჩავიდუგლოგე და უკან დაუდეთი. თვალებს არ გუჯერებდი, წარმოუდგენლად მეჩვენებოდა ახლა აქ მათი ხილვა. თან ყველაფერი იმის მერე, რაც თავს დაარტყდათ. დაარტყდათ კი არა, 3 კილოიანი რიყის ქვა და მთელი შეკრებული სამყაროს სხვა. ტირილი მომინდა. მე ვიწერა მწარე დამცინოდა. ერთი პირობა ისიც გავიფიქრე, ერთი პუტინის მისი დედის და ახლა დაკნული დეკეულის პატრონის თქო. გავწრიალდები და უკან მოუხედავად გავიქცევიბეთი, თუმცა ადგილიდან ფეხი ვერ მოვიცვალე. თავში კიდევ ერთმა უცნაურმა აზმა გამიელა გონი კიდევ ერთხელ უნდა მეცა და ბედი და პუტინი კიდევ ერთხელ ამჯერად საბოლოოდ უნდა მომეკლა. ბანკომატის რიგში რაც ბაზარში მოხდა იმის გამეორება ნამდვილად არ გამოვიდოდა. თან მეთოდიც ერთობ არასაიმედო გამოდგა, რომ მე ახალი უნდა მომეფიქრებინა. ამ სერიული კლუბის ამბავში აშკარად მაგდა გამოცდილება და კრეატიულობა. თვალიც უქვებისა და ლოდებისგან გამირბოდა, სასწოწაკვეთილი აბსტრიალდი და უმედოდ ამოვიეხვე. თავში ჯიუტად არანაირი საღი აზრი არ მომდიოდა. ძალიან ერთხელ მოვიკრიფე, გონება დავზაბე და ერთადერთი მკვლელობის ვარიანტი, რომელიც ჩემი გონებიდან გამოდგა, ის იყო, რომ პუტინისათვის მანქანა დამეჯახებინა. ეთანხმებით რომ ეს საუკეთესო ვარიანტი მართლაც არ იყო, თუმცა ეხლა უკეთეს მაინც ვერაფერს მოვიფიქრებდი. ის იყო მანქანისაკენ გავწიალდი, რომ ქუჩის კუთხეში 1000 წვრილმანის მაღაზიას მოვკარით ვარი. კარგად მენიშნა ეს ამბავი, შეუძლებელი იყო იქ ჩემთვის არეშველად. ზუსტად 3 წუთი დამჭირდა, რათა მაღაზიამდე მიმერბინა. უშველებელი პური საჭირი დაანა და ასფალტიანი ნატურა მეყიდა და უკან მოგრუნებულიყავი. გზად გამახსენდა, რომ სადარბაზოში გადამწვარი ნატურაც უნდა შემეცვალა. დედაშვილსკი სწორედ ბანკომატთან მიუსარი, ბევრი ფიქრისა და განჯის გარეშე გავაძლე ჩემი ახლა შეძენილი ხამა და პუტინ ზურგიდან ეკეთე. მართალია ეს უკნ თავდასხმასთან ხტალურად კი გამომივიდა, თუმცა ახლა კოდექსების გარჩევის ზონა აღდათ არ მქონდა. სამჯერ ჩავეცი ზურგში დანა და რომელსაც დავწმოდი, რომ ვეღარ წამოდგებოდა მანქანისაგან უკან მოუხედავად გავიქეცი. სხვადასშორის დედამისი ადგილიდან არც ძრევა. იდგა თავისთვის და დინჯად აჭერდა კოტიტა თითებს ზაიან ბანკომატს. მეტიც, ზედაც არ შაუხედავს მის ფეხთით გართხულ პუტინისთვის. ეს რა უცნაური დედაშვილობაა. გავიფიქრე, მაგრამ აზრს აღარ ჩაუღმავდი, რადგან ზუსტად ვიცოდი, რომ მერე პუტინი შემეცოდებოდა. ფურმე, კაც დედის სითბო დაკლებია და ამიტომ გაბოროტებულა. მანქანამდე გაუშერებდი ვირბინე.
მეგონა მთელი კასპის ფაური მე მომდევდა. დანას გზად შევყვე ღარში გადაუძახე და ჩემი თავის კისერს წარედ მოატყუე. Არც ერთი ბანკომატი არ მუშაობდა, გოლი დივერსია მოგვიწვეს თო. Iban kidem gada ikiskisa da khortsis magaziashi barata da cheizleba gadaktao tsegan damavitsqa mekitka da ekhla gabarqio tsadi gadaikhade da gadademuli tsamoigeo agaraferi mitqoms arts ki shemidinia magaziashi agochnebul shevardi angarishi gavastore khortsit tsavse parsteli davavle garat jivit gamovardi makanashi chapqias u guirit moqtriardis მეგონა უკვე სამშვიდობოს ვიყავი გასული უესად რაღაც გრძელ ფისარს რომ გადაუარე უჩვეულოდ კაცუნის ხმა შემომესმა ეგრევე მივხვდი კასპიდან ასე იოლად ვერ გავიდოდი და მანქანაც ახრიავდა გზიდან გადავედი და გავჩერდი ავტომობილი გულის ფანცხალით შემათვალიერა და წარედ გამეცინა რომ ჩემი ეტი გამართლდა წინა ორი საბურავი გახეთქილი დამხვდა იძულებული გავხდი რომ ავტოსახელოსნო მეპოვნა და საბოროები შემეკეთებინა. ცენტრში დამბრუნებელი მე არ ვიყავი და ბედად ქალაქის განაპირას მდებარე პროფილაქტიკას მივაგენი. ჩემ და სასიხარულოდ იქ საბოროებსაც აკეთებდნენ. ვიღაც უთითებო კაცმა ხელით მალიშნა მანქანაზე მანქანა ამწეზე შემოაგორეო, მეც ჩემი თავის კისერი გარეთ ჩამოვსვიდა ავტომობილი პროფილაქტიკაში შევიყვანე. თითებო კაცმა ჯერ ბორბლებს ჭანჭიკები დაუშვა და შემდეგ მანქანას ქვემოდან ამწეს ყვავები ამოსდო. ჩამთვალ ღილაკს იდახვი დააწვა და ავტომობილი ჯაგჯაკით ჰაერში აიწია. თითებო კაცმა ამწეს მექანიზმს გვერდში ჯოხი შეურჭო და გამიღიმა, გაბუჭებული ეს დედამოწმული და გუშინ ლამის კაცი მოგვიკლავა. ასე ამ ჯოხით ვაჩერებ რომ უცებ დაბლა არ ჩამოვარდეს და ვინმე არ მოიყოლოსო. ინსტიტუტურად უკან დავიხიე. მართალია ძალიან მოხერხებული კი ჩანდა ეს უთითებო კაცი, თუმცა ასე ბორბლები როგორ უნდა გამოეცვალა, წარმოგენა არ ქონდა. თითქოს ჩემს კითხვაზე პასუხად ვოლჩიკო ვიღაცას გაზახა. ეს ვოლჩიკ რაღაც ძალიან ცუდად მენიშნა. და არ შემსწავლა. რაღაც პატარა ოთახიდან სადაც ტელევიზორში რუსულ კონცერტს უჩვენებდნენ, ისე პუტინი და მისი დედა გამოვიდნენ. მოცრად, გამოცდი. შეტყობა არასწორად კლავდია, ჩემისას ან კიდევ სხვა რამე ეშმაკის მანქანაში იყო საქმე. შეიძლება უბრალოდ პუტინს რამოდენიმე სიცოცხლე ჰქონდა. სა თითქმის დარწმუნებული ვიყავი რომ პუტინს სამი სიცოცხლე უნდა ქონოდა. ჩემი ბავშვობის დროინდელ ვიდეო თამაშებში იყო ასე, გმირებსაც მხოლოდ სამი სიცოცხლე ქონდათ. ამ სამის დახარჯვის შემდეგი თამაშ ვეღარ აგრძელებდი და ყველაფერი სულ თავიდან უნდა დაგეწყო. ეს მოვაცხო ძველი გამოშვება იყო და წესით მასაც სამი სიცოცხლე უნდა ქონოდა. ოდა თუ ორი სიცოცხლე უკვე გამოყენებული ქონდა, გამოდიოდა რომ ბოლო წრეზე იყო და ერთხელაც თუ ჩავაძაღლებდი, ეს უკვე უკანასკნელიც იქნებოდა. ამ აზრმა ხასიათი გამომიკეთა და იმედი ჩამისახა. პუტინმა დედამისს რაღაც გადაულაპარაკა და უსახო ქალის ოთახში შებრუნდა. ტელევიზორში, კრემლში გამართულ კონცერტს გადმოსცემდნენ ის მოლა ტაში და შუბუტინსკის ტაგანკა. ბობამ მანქანას სინათვალები მოხსნა და შეკეთება შეუდგა. მე კი ვიდექი იქ სახეალე წილი და ტუჩებს ვიქმნედი. წარმოგენა არ ქონდა, ეხლა როგორ უნდა მომეკლა ეს ოჯახქორი პუტინი და ამჯერად უკვე საბოლოოდაც. აი წყალი რომ არ გაუაისე. აი წლის გასვლაზე რატომ კაც გაჭლეტილი პუტინი წარმოვიდგინე, რომელსაც ყველა ხვრელიდან სიფხე გასდიოდა. ნამდვილად არაჩვეულებრივი აზრი იყო მისი ასფალტის დამგები მანქანის ქვეშ შეგდება და გამტყელება. და სწორედ მაშინ გამახსენდა ამ წელს მექანიზმში გარჭობილი ჯოხი და უთითებო კაცის სიტყვები ლამის კაცი მოგვიკლაო. სიხარულისაგან კიდეც შევხვდი. დაგენძა ვოლჩიკ მეთქი და ჩემი თავის კისისიან გავიკეცი რათა დარწმუნებულიყავი რომ შვიდათ იყო და პუტინის გაჭკეტაში ხელს არ შემიშლიდა. აბა რა შევი მეთქი ზიდან მივაძახე და იმან კიდე ისე რომ ტელეფონისთვის თვალი არ მოუწყვეტია მხრები აიჭეშა და კითხვაზე კითხვით რომ იპასუხა მალე იქნება ო კი მეთქი და საქადოსტოში შეუბრუნდი ჩემი თავის კისერს ახლა სოციალურ ქსელში გადაელაც. და აღარანაირ საფხეს აღარ წარმოადგენდა.
am virtualul samcaroși, saat obutatski șezlom meditireba, datan telefonis sromț. Putinic, na betani gam, zegam odgam, heltat malebi moil, gota isem moher hemula tapasul, da formatski ar da usulia. S-a vorbit de martla, mareveși, ageta, da tito zori, ușuele veli la cazdado, odudit li se gan guli mezule, bo da psilobi, ara pe gam, hobo da da mokre, de bistui zusti droșe mercia. Da, i-a rogor sigat, da, ga nanadri jami, vom am avut omul sori, vet fali miuhena, da, i-a spus, da, unda, da, ești vorom sakni și ceaver tem. Erti, zmura, e glușit el mina, e ragat, zmuș dohma, zgamos sem smetki. Putin este auzarevo, ce vrom am canis pe ăsta, glușit el, da, smi dau zgut fali reba, am ce smi uah, odi, da, mecanifi garciobi, džohi mov singe. Nervulo bi se gan helis gule bi gamio klien da helebi sharmo za shevitsminde da choksats uket movechide putinma ki is tavisi damprovoli kartuli glushiteliya gatakili uproso ese mitkhra aba sadmetile rotsa mankhanis kesh upro akhlos mokhekhebula dadga metsoret mashin gamovatsale jokhi amtses moqobiloba merti daikhriala da putinis tavze moqveti daeshva mankhana mitsaze brakhni daelmartsa da volvats kesh Te bogați la tav și helebiți aici și naseți vi s-o tirovesc de da mod, nu mi-e vegați azi mă plav da. Eța am țes plavăps, manca n-a spășit în gamua țala la abad droze, gamua gore, o med șapte automobil și tav coche, da profila grigina, ise gamove dirom, ucan agarțchi gamu mi hedavs. Mesamet mocului, ca si zdana cu isterul binarna trapu, da tanați gaclepilis. Olo Putinis dedas gavke de erti da ise gavocti. Usaho kali gaunzrevla titga. Da televizor sukurevla sada cakla Baskovi Rusetis hims mgert. Nam dila zarian ustavori kali. Me mis švil supe, me samet klavdi da iske dživta darim šnevka. Sad gac guli sirmeši Putinik iše mecova. Vinicis, deda strom parebo da ih ne aj aseti dampali martla sar gamosuli. Čemi kaviski seri, manka naši naškareba čavisvi. Da gazpe hemivak. Tavo uvevat mesrola, kafti schevit gadi hveli unda avivotlo. Ara da mea autobarit vercim, da tunța agar șerții ne-am de ghebi, var kaptis că vii tukin, da e grei gosme trim, că iar ula tupa suhe, sakme gaga te bulie voda e hlakmeri, sa sakme bat kaptis că vșiți gazbos ce izle voda. Tu că țin ci vikavi, maka ne gava cere, da un ma tavi sacer ceamu vade, ce mi tavi skisrva, mare ma uola, tavze heli gada misua, kanti metri, da ise tiri limo min, da ragaz da ira, calina ce mența, da ce mi samger kaci sifuleli tavi. Sacu tavi tavi șesu de vasra mouci, maka inda gada vede. Co tam omši je? Vybíkne jich nepsat mi to nejko z kaptiskevi senči. A kde nám kaptiskevi senči, než tam bych tam vyjadili na ambulatári. Tam byli mi obsahury magazí a byl žaze lote vida, jer ty zmockaný ligače nebo. Mokle, arc to nedá, arc ho a rám gasa, kutře byli tu i mas. Arc čapli drom, gače neba ze šávy, plasmasy, sportmeli, tchýši, Putini idga. A jehla martla gamu chleb. Da deda sem šu dobe boda. Argamova, čem gan, argi kasin skurli da, a popila čem je hledri Putini smoku, amet kjavu vio, hleda heli čavi knije Putini, ki deda mi sragas na irat moride bolo, gada je huja, ori je uhila vedo pas da ukosna, forma še u stora da, ahla čamom gar autobus, mardat še afta. Usa forma kalma, gverdi, tise čamija rašvilske narski, ga uheda, u Putini, ki autobus iz ukana mina ze sakit mi kruli voda, Deda stval s arcve da. Vite, dan će veo laptopus. Cim Kijevi. Da ukan ptkilat pavšuje bijecera.
Da. Sorret mașin mirti. Radgan me Putin sper plavdi. Te da misi unda momekla. Dia. Rats ma saurebashi qvelaze dvirpasi gaashita, sorret misi unda momekla. Moklet me moqvaldi Putinis dedas da mere tavadats. Vova, მოკვდებოდა, ნელ-ნელა, დაღდით და ტანჯვით, სწორედ ისე, როგორც ესმა ეკუთვნოდა და შეეფერებოდა. Ილიჩი, რომ ჩამოვედით, უგაშო არამედი იყო. ჩემი თავის კისერი სახლთან ჩამოსვი და დაუბარე მალე მოვალმეთქი. Ყველი და ხორცი გადაიტანა, ესენი არ გაფუჭდა და ნარჩენი მერე ამოიტანა, როცა ამოხვალა. გამეცინა. ცოტა შეიძლება დამაგვიანდეს მეკი. იმასაც გაერინა. არა უშავს. მეც მიყვარხარ. მეც მეკი. აი ხიდან. Ირდაპირ პოლიციაში მოვედი და აღიარებითი ჩვენება ჩაგაბარეთ. ეს დედა მოთხული უკვე ალბათ მე ასეთ მაინც ვისმენ ამ ისტორიას და როდის გამოდა გაჩნდი, ჰა? დედას გიფიცები მოკლავ. ჩემი დედა ვატირე თუ კიდევ ერთხელ გაბედავ და ამ ამბავს მოყვევი გაგუდავ. Martla agar se mizli, ai martla. Ce-mi de dat-o?